Ფეხბურთის ფედერაციასა და დიასპორის სამინისტროს შორის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის საზღვარგარეთ მცხოვრებ ახალგაზრდა ფეხბურთელთა შერჩევას და მათ საქართველოს ფეხბურთის ახალგაზრდულ ნაკრებში ჩამოყვანას გულისხმობს. ფეხბურთელთა ასაკი 15-17 წელია. სამინისტრო ფედერაციასთან თანამშრომლობა უკვე დაიწყო. ამ ეტაპზე 25 ახალგაზრდას დაუკავშირდნენ მათი ნაწილი შეთავაზებას და დათანხმდა. Diasporul sa ministru sa zbargarit mogoce cartul pehburtelepsi muidzeb sa zbargarit mogoce interesebu candidateps romata ce sa zbargarit mogoce mat sa cartul sa dahal ca zbargarit mogoce mi od monacileba atkonda isini cubur cariera sa chamușur de bian amitim magram am oidrus is mat ce sa zbargarit mogoce mat ახალ გაზრდულ ნაკრებში ჩაერთონ. Უკვე 25 ბავშვი არის საზღვარგარეთ, რომელმაც გამოთქვა სურვილი თავის მშობლებიანად, რომ მიიღონ ეროვნულ ნაკრებში მონაწილეობა და ვფიქრობ, რომ ამაზე უკეთეს საქმეც სამინისტრო არ გააკეთებს. Gamazebis Federaluri Biuro Rusetis Sasargeblo Jashushobashi Echmitanin Metertmente Pirsetseps Christopher Robert Metsosi FBI-m 29 ივნის დააკავა და გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლა. Metsosi პოლიციის განყოფილებაში რეგისტრაციაზე ახარ გამოცხადდა. Კვიპროსის პოლიცია მე-11 დაკავებულის კვალი დაკარგა, რომელსაც ამერიკის შეერთებულმა შტატებმა რუსეთის სასარგებლო ჯაშუშობაში ბრალი დასდო. 55 წლის კრისტოფერ რობერტი მეცოსი, რომელიც გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს ქალაქ ლარნაკას პოლიციაში დანიშნულ დროს რეგისტრაციაზე არ გამოცხადდა, რის გამოც მასზე ძებნა გამოცხადდა. Კვიპროსის პოლიციის წარმომადგენლის განცხადებით, კანადის მოქალაქის დაპატიმრების ორდენი ინტერპოლმა გასცა. Ჩვეულებრივ კვიპროსის სასამართლო ეჭვმიტანილებს გირაოს სანაცვლოდ არათავისუფლებს, თუმცა მეცოსი ლარნაკას აეროპორტში დაკავების შემდეგ 20,000 ევროს გადახდისთანავე გაათავისუფლეს. ის ბუდაპეშტში გამგზავრებას აპირებდა. მეცოსი პოლიციის განყოფილებაში 4 შაბათს უნდა გამოცხადებულიყო, მაგრამ ის იქ არ გამოჩენილა. Ამასთანავე დიდი ბრიტანეთის საგამოძიებო სამსახურმა დაიწყო შპიონაში ერთ-ერთი ეჭვმიტანილის, ანა ჩეპმენის ბრიტანეთთან კავშირის შემოწმება. 28 წლის ჩეპმენი, რომელიც მანჰეტენზე დააპატიმრეს, ბრიტანული მასმედიის ცნობით დაახლოებით 5 წლის წინ ლონდონში მუშაობდა. სხვადასხვა სოციალურ ქსელებზე ჩეპმენის პერსონალური გვერდებიდან მოპოვებული ინფორმაციის თანახმად, ის ვოლგოგრადსა და მოსკოვში მუშაობდა და მანჰეტენზე უძრავი ქონების ინტერნეტ სააგენტოს ხელმძღვანელობდა. Cubașii Elian Gonzalesis, Americii șerteului ștatebii din Dabrunebis, atițelis tavi agnișnesc. Gonzalesi popularul s-a samartlu scandalii șem de gahta. Ata scrasut humățat scrameță să Elian este dăm șviltan ertet cubii din Americii șerteului ștateb și cacțeva gadat cuda. Mati gemi ceai zire da ati adamiani macioris baușu este dăți da irșo. Elian mă da gemi schidev samam gzaurma automobilii s-a buraubit ploridis sa napirom de mihțeva muaherhes. Americii șerteului ștateb sa imigrăție o canon de blobis tan ahmat cubeleps romlebiț cu canas ara legalură toben da Americii șerteului ștateb sa zvoras mihțeven și eu ქვეყანაში დარჩნენ. Თუ ამერიკის შეერთებულ შტატებს სანაპიროს დაცვა ემიგრანტს ზღვაზე დააკავებს, ისინი სამშობლოში უნდა დაბრუნდნენ, სადაც მესხსაზღვრის უკანონოდ გადაკვეთვისთვის გამოძიება დაიწყება. Cubașii Elian Gonzalesis, Americii șerteului ștatebidan samșobloși dabrunebis atitlis tavi agnișnes. Is popularului sa samartlo skandali șemdek gahta. Ates raz 99 წელს ელიანის დედამ შვილთან ერთად კუბიდან ამერიკის შეერთებულ შტატებში გაქცევა გადაწყვიტა, მაგრამ გემის ჩაძირვის შედეგად ის და კიდევ 10 ადამიანი დაიღუპა. ელიანმა და გემზე მყოფმა 3 ადამიანმა ავტომობილის საბურავით ფლორიდის სანაპირომდე მიღწევა მოახერხეს. ამერიკის საიმიგრაციო კანონმდებლობის თანახმად კუბელებს, რომლებიც არალეგალურად ტოვებენ ქვეყანას და ამერიკის შეერთებული შტატების საზღვარს მიაღწევენ, შეუძლიათ ქვეყანაში დარჩნენ. Tu Americii sanapiro dacva emigrants zvaze da akavebs isini samshobloshi unda daabrunon, sadats sazghvis ukanonot gadakvatistvis gamodzieba daiqeba. Elianis natesavebma, romlebits Amerikashi tskhorobden da agretve svadasva organizatsiebma, romlebits Fidel Castro's rezhimis tsinaagde gamodiodnen, mas mediashi kampaniya tsamoiqes. Mat sasamartlo protsesis undodat Amerikis khelisuflobba daerzvnebinet, rom bichuna Amerikashi daetovebinet. Shemdeg gairkva, rom Elianis dedam, romelis meughlestan gashorebuli iqo shvili mamis takhmobis galeshe tsaiqvana. Aman ki didi skandali gamoiqzuya. Cubis ხელისუფლება და სასამართლო ორგანოები ბიჭუნას სამშობლოში დაბრუნებას მოითხოვდნენ. Მას შემდეგ რაც ფედერალურმა სასამართლოს პალატამ გამოძიება დაიწყო, პალატის ხელმძღვანელმა უარი განაცხადა ბიჭუნას ნათესავებისთვის მოესმინა და ელიანის მამასთან დაბრუნება მოითხოვა. ნათესავებმა მამაზე უარი განაცხადეს. 2000 წელს ბიჭის ბიძის სახლში სასამართლოს აღმასრულებლები შეიჭრნენ, რათა ბიჭი წაიყვანათ. ამ დროს გადაიღეს ცნობილი ფოტო, სადაც ჩანს, რომ ისინი შეშინებულ და ატირებულ ბიჭს იარაღს უმიზნებენ. Incidentul Morigi scandali gamoiqvia imis shesakheb khonda tu ara sasamartlos aghmasruleblobs sakhlis gachreqis dros iaraqis gamoqanebis upleba.
საბოლოოდ 2000 წელს ელიანი კუბაში მამასთან დააბრუნეს. Წყალდიდობა უკრაინაში მთელი ღამის გადაუღებელი წვიმის შემდეგ ქვეყნის დასავლეთ ნაწილში ათეულობით დასახლებული პუნქტი დაიტბორა. დაზიანებულია 5000-ზე მეტი სახლი, მოსახლეობა ელექტროენერგიის და ბუნებრივი აირის გარეშე დარჩა. სტიქიამ 2 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა, ადიდებულია მდინარე პრუტი. დაზიანებულია სატრანსპორტო გზა და 11 სარკინი გზოხიდი. ჩერნოვიცკის რეგიონში საგანგებო სიტუაციების სამსახური მუშაობს. შეიქმნა ოპერატიული შტაბი სტიქიური უბედურების ზონიდან, ევაკუირებულია 3000 ადამიანი. Სოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე ცნობილ მონუმენტს, ბრაზილიის ქრისტეს ქანდაკებას პირვანდელი სახე დაუბრუნდა. რეკონსტრუქცია 4 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა, სამუშაოებისთვის 4 მილიონი დოლარი დაიხარჯა. Სოფლიოში ერთ-ერთმა ყველაზე ცნობილმა მონუმენტმა, ბრაზილიის ქრისტეს ქანდაკებამ, 4-თვიანი რეკონსტრუქციის შემდეგ ძველებური იერსახე დაიბრუნა. სახელმწიფოს დაფინანსებითა და კერძო შემოწირულობებით ცნობილი ქანდაკების რესტავრაცია 4 მილიონი დოლარი დაჯდა. რიოს არქიეპისკოპოსმა, რომელიც ქანდაკებას კურირებს, განაცხადა, რომ ქრისტეს ქანდაკება ბრაზილიის ეროვნული ნაკრების პატივისცემის ნიშნად ღამით ყვითელი და მწვანე შუქით განათდება. განახლებული ქანდაკება ოფიციალურად 4-შაბათ საზეიმო მესათი გაიხსნა. Ეს საოცარი და მნიშვნელოვანი მომენტია არა მარტო რიო დე ჟანეიროსთვის, არამედ მთელი ბრაზილიისთვის. ქრისტეს ქანდაკება 79-წლიანი ისტორია აქვს. არქიტექტორი მარსია ბრაგა, რომელიც ქანდაკების აღდგენაზე მუშაობდა, ამბობს, რომ მისთვის და მისი გუნდისთვის მნიშვნელოვანი იყო ქანდაკების ისტორიული იერსახე შენარჩუნება. ქანდაკების რესტავრაცია და მოვლა ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან ქრისტეს ქანდაკება ბრაზილიის სიმბოლო და სიამაყეა. Აპრილში მასზე ვანდალური აქტი განხორციელდა და დაუდგენელმა პირებმა საღებავით დააწერეს, როცა კატები შორს არიან, თაგვები თამაშობენ. ქრისტეს ქანდაკება 38 მეტრიანია. მის სანახავად ყოველწლიურად 1.800.000 ტურისტი ჩადის. ქანდაკება რიო-დე-ჟანეიროს გადმოყურებს. Გრძელდება დიდ ბრიტანეთში მიმდინარე ვიმბლდონის ღია პირველობა ჩოგბურთში. გუშინკაც ჩოგბურთელთა მეოთხედ ფინალური შეხვედრები გაიმართა. მეოთხედ ფინალში დაასრულა ასპარეზობა მსოფლიოს ყოფილმა პირველმა ნომერმა შვეიცარიელმა როჯერ ფედერერმა. ფედერერი მეოთხედ ფინალურ შეხვედრაში ჩეხ ტომაშ ბერდიხთან 2:28 წუთში 6-3, 1-6, 4-6 დამარცხდა. ამ წაგების შემდეგ ფედერერი მსოფლიო რეიტინგში მესამე ადგილამდე დაქვეითდა. ნახევარფინალში ბერდიხის მეტოქე სერბი ნოვაკ ჯოკოვიჩი იქნება, რომელმაც მეოთხედ ფინალში იენ ჰსუნ ლუ 41:41 წუთში 6-3, 6-2, 6-2 დაამარცხა. ნახევარფინალში თამაშის უფლება მოიპოვა მსოფლიოს რეიტინგის პირველ ადგილოსანმა ესპანელმა რაფაელ ნადალმა. ესპანელს რობილ სოდერლენგის დასამარცხებლად 4 სეტის გამართვა დასჭირდა. ნადალმა შეხვედრა 3-6, 6-3, 7-6, 6-1 მოიგო. ნახევარფინალში ნადალის მეტოქე ბრიტანელი ენდი მიურეი იქნება. ბრიტანელმა ნახევარფინალში გასასვლელად ფრანგ ჯო ვოლფრიგ ცონგას მოუგო 6-7, 7-6, 6-2, 6-2. ეგნის საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის პატივსაცემად ხევსურეთი ახალი აღთქმის შუქზე, ასე ქვია წიგნს, რომელსაც ავტორმა საქართველოს პატრიარქს მიუძღვნა. საკუთარი ნამუშევრის პრეზენტაცია ლელა გაბუნიამ კაფე ქარავანში გამართა. წიგნის პირველი ნაწილი გასულ წელს გამოვიდა. წიგნში ბიბლიისა და ხევსურული ტრადიციების შესახებ არის მოთხრობილი. ამ წიგნებში ხევსურთა ადაწესები და ზეპირგად მოცემები გააზრებულია და დანახულია სრულად ახლებურად. და აი ეს ხევსურეთი ახალი აღთქმის შუქზე, ეს წიგნი არის მეორე ნაწილი გასულ წელს გამოცემული წიგნის და ორივე ეძღვნება მის უწმინდესობას საქართველოს კათოლიკოს პატრიარქს ილიან მეორეს. ხარული ვარ, რომ ბოლო წლების სამეცნიერო კვლევებით შევძელი გარკვეული წვლილი შემეტანა ჩემი კუთხის კულტურული მემკვიდრეობის შესწავლის საქმეში. აი ეს წიგნები გახლავთ ძალიან მნიშვნელოვანი მთელი ქართველი ერისთვის და ჩვენი მკითხველისთვის, თუნდაც იმიტომ, რომ ახლებური კუთხით, ახლებური ასპექტით ვაჩვენებს მთის ერთი კუთხის ხევსურეთის ცხოვრებას, მის რელიგიურ თავისებურებებს.